არჩენების მართვის ეფექტიანობისათვის პარლამენტში სამუშაო ჯგუფი შეიქმნება. ამის შესახებ პარლამენტში გამართულ პრესკონფერენციაზე საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ნინო წილოსანმა განაცხადა. როგორც დეპუტატმა აღნიშნა, გარემოს დაცვის საკითხებში სამუშაო ჯგუფი ღია იქნება ნებისმიერი ინიციატივის მისაღებად და განსახილველად, რაც ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების ეფექტიანად შესრულებას შეუწყობს ხელს. გადაწყვიტეთ, შევქმნათ სამუშაო ჯგუფი, რომელიც ყველა დაინტერესებული პირისგან მიიღებს დადასტურებულ პოზიციებს ამ პრობლემებთან დაკავშირებით. საკომიტეტო მოკვლევა არის საპარლამენტო ზედამხედველობის და კონტროლის განხორციელების ეფექტური მექანიზმი, რომელიც ასევე ჯდება ღია პარლამენტის ინიციატივაში და რა თქმა უნდა რთავს საზოგადოების დიდ მასებს საპარლამენტო საქმიანობაში. სამუშაო ჯგუფი შეაგროვებს დადასტურებულ პოზიციებს, როგორც საგანმანათლებლო, ასევე დონორი, კვლევითი და სხვა ყველა დაინტერესებული პირისგან და ორგანიზაციისგან. მოხდება მათი კითხვა-პასუხის რეჟიმში გამოკითხვა, რის შედეგადაც ჩვენ გვექნება უკვე გამოკვეთილი პოზიცია არსებულ პრობლემებთან და მის გადაწყვეტასთან დაკავშირებით. ამასთანავე ჩვენ მოვიწევთ სახელისუფლებო უწყებების წარმომადგენლებსაც, ვისთანაც გვექნება არსებული პრობლემების აღმოსაფხვრელად განხორციელებული და განსახორციელებელი ღონისძიებებთან დაკავშირებით საუბარი.